Diana, უპირველეს ყოვლისა მინდა მოგილოცო ის, რომ შენ მოხვდი იმ რამოდენიმე 1000 ადამიანს შორის, რომელიც მოწვეული იყო ექსკლუზიურად ლაინერზე, ოქროს კონფერენციაზე, რა შეგიძლია თქვა იმ გრანდიოზული 8 დღის შესახებ, რომელიც ჩვენ თითოეულმა გავატარეთ ამ გემზე და რა თქმა უნდა დაუვიწყარია თითოეული ჩვენთაგანისათვის. მოგესალმებით ამ გრანდიოზული ლაინერიდან, რომელსაც უფრო დავარქმევდი ქალაქს, მოსიარულე ქალაქს, ზღვაზე მოსიარულე ქალაქს. მე აღარ მეგონა, რომ რამე შეიძლებოდა გამკვირვებოდა წინა კონფერენციის შემდეგ, პარიზის კონფერენციის შემდეგ. ისეთი შთაბეჭდილების ქვეშ ვიყავი, რომ მეგონა, რომ всё, ამაზე მეტი შეუძლებელია რამე ნახო, მაგრამ აქ ესე იგი ყოველგვარ მოლოდინს გადააჭარბა ის, რაც აქ ვნახე, დაგეგმილი 6 ქალაქის გარდა ნახეთ კიდევ უამრავი სხვა ქალაქი და ჩემი გული წაიღო რომმა და ნეაპოლმა და ყველაზე ბედნიერი იმიტომ ვარ რომ ამ კონფერენციაზე ვარ ჩემ შუათანაშვილთან ერთად. წინა კონფერენციაზე ვთქვი რომ ოცნებობ ოჯახთან ერთად მოგზაურობას და ეს ოცნებაც ამიხთა. როგორც ყოველთვის ძალიან ბევრი სურპრიზი მელო და აქაც საჩუქრის გარეში არ დავრჩი რაც მოულოდნელი იყო ჩემთვის. აქედან მივდივარ ძალიან დამუხტული და ვფიქრობ, რომ ყველა უნდა შეეცადოს, რომ მოხდეს ასეთ ოქროს კონფერენციაზე. გაისად იქნება ვალენსია, დარწმუნებული ვარ, რომ ვალენსიაც გამაოცებს, თუმცა ძალიან მიყვირს, ამაზე მეტი რა უნდა იყოს. და რატო არის აუცილებელი ასეთ კონფერენციაზე მოხვედრა? იმიტომ რომ შეუდარებელი მასტერკლასები გავიარეთ იმ სხვა შტაბეჭდილებებზე, რომ არ ვილაპარაკოთ და როდესაც მიდიხარ აქედან ასეთი დამუხტული, აი დარწმუნებული ვარ, ეხლა ყველაფერი გამომივა ცხოვრებაში და იმიტომა საჭირო აქ მოხვედრა, იმიტომ რომ მთელი წელიწადი რომ ვმუშაობ, აქ ესე დაიმუხტები, გაიგებ ახალ ინფორმაციას და მერე მიდიხარ და ყველაფერი შეგიძლია. დიანა, რა შეგიძლია უთხრა ყველა იმ ჩვენს თანამემამულეს, რომელიც საქართველოსია, გველოდება იმისათვის, რომ მათაც აისრულონ ოცნებები ორიფლეიმთან ერთად? ყველა ძალიან მომენატრა, ჩემი სახლიც ძალიან მომენატრა, საქართველო ძალიან მომენატრა და ჩემო ძვირფასებო და ლამაზებო, ყველას გისურვებთ, აუცილებლად შეასრულოთ კვალიფიკაცია და აუცილებლად მოხვდეთ ვალენსიაში.